სამწუხაროდ სტერეოტიპი, რომელიც ჩამოყალიბდა ჩვენ საზოგადოებაში, გახლავთ ის, რომ თითქოს საქართველოში არის ერთ-ერთი ყველაზე მაღალი საპროცენტო განაკვეთები რეგიონში, მსოფლიოში და ასე შემდეგ. ეს ესე არ არის, ჩვენ გვაქვს კვლევა, რომელიც განთავსებული არის ჩვენს ვებგვერდზე. ეს კვლევა დაუკვეთეთ ჩვენ საერთაშორისო აუდიტორულ კომპანია KPMG-ს, შეირჩა ჩვენი უშუალო სამეზობლო აღმოსავლეთ ევროპის 5 ქვეყანა და ასევე სტანდარტული პროდუქტები, რა თქმა უნდა, იპოთეკური სამომხმარებლო, საკრედიტო ბარათები და ასე შემდეგ. და როგორც კვლევა აჩვენებს, საქართველოში უფრო დაბალი განაკვეთებია უმეტეს შემთხვევაში, ვიდრე ჩვენ მეზობელ ქვეყნებში და კვლევით წარმოდგენილ ქვეყნებში. ამიტომ, რა თქმა უნდა, ეს განაკვეთები არ არის ისეთი, როგორიც არის დასავლეთ ევროპულ ქვეყნებში. მაგრამ გასაგებია, რომ ჩვენი ეკონომიკაც არ იმყოფება იმ ფაზაში, როგორიც არის დასავლური ეკონომიკები. თუმცა დინამიკას თუ შევხედავთ, პრინციპში სახეზე არის მნიშვნელოვანი კლების ტენდენცია.